ქალაქში გუშინ მოსული თოვლის შემდეგ ტროტუარების გაწმენდის სამუშაოები დილიდან დაიწყო. მთელი ღამე საგანგებო რეჟიმში მუშაობდა დასუფთავების სამსახური, გზებზე დაიყარა ტექნიკური მარილი. მობილიზებული იყო 40 ერთეული ტექნიკა და 250 ადამიანი. ამ დროისთვის საავტომობილო გზებზე გადაადგილება თავისუფლად არის შესაძლებელი. დასუფთავების სამსახური მთელი ღამის განმავლობაში მობილიზებული იყო და ახორციელებდა ქალაქის ქუჩებზე და მოედნებზე მარილის მოყრის სამუშაოებს. ამ წუთისათვის უკვე დილიდან ადრიანად დაწყებულია ტროტუარების გაწმენდა თოვლისაგან. ეს სამუშაოები გაგრძელდება მანამ სანამ მთლიანად არ მოიცავს მთელი ქალაქის ტროტუარებს. იმ შემთხვევაში თუ თოვლჩვენა კვლავ განმეორდება ქალაქში, დასუფთავების სამსახური რჩება მობილიზებული და ჩვენ განვაახლებთ მარილის მოყრის სამუშაოებებს მთელი ქალაქის მასშტაბით. იწმინდება ქუჩები, მასიურად იყება მარილი იმისთვის, რომ დედაქალაქის მოსახლეობას დილიდანვე არ შეექმნას დისკომფორტი გადაადგილებისთვის.